საიაში ნაგან საქმეთა სამინისტროს ყვარლის ინციდენტის ობიექტურად შესწავლისა და სათანადო რეაგირებისკენ მოუწოდებს. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით საიას თავმჯდომარემ კახა კოჯორიძემ პრესკონფერენცია გამართა. კოჯორიძემ ვიდეო მასალა წარმოადგინა, სადაც ასახულია ყვარლის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილის თამას გუგოშვილის ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მუნიციპალიტეტის სხვა თანამშრომლების მიმართ. კოჯორიძის განმარტებით საკრებულოს წევრი თამას გუგოშვილი პოლიციის თვალწინ ფიზიკურად გაუსწორდა ერთ-ერთ დაკავებულს, თუმცა პოლიციას რეაგირება არ მოუხდენია. ვიდეო მასალაში ასევე ასახულია გუგოშვილის მიერ ყვარლის მუნიციპალიტეტის თანამშრომლის ნინო ხუციშვილის მიმართ სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა პოლიციისა და სხვა პირთა თანდასწრებით, თანაც პოლიციის რეაგირება კვლავ არ მოყოლია. კახა კოჟორიძის განმარტებით დაპირისპირებული მხარეების მიმართ პოლიცია არაერთგვაროვან დამოკიდებულებას იჩენს და რეაგირებს მხოლოდ ერთი მხარის ქმედებებზე. არასამთავრობო ორგანიზაცია და ყვარლის მუნიციპალიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ნინო ხუციშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს აღნიშნული საქმის გამოძიებისკენ მოუწოდებენ და ასევე ითხოვენ გამოძიებულ იქნას ინციდენტის დროს სამართალ დამცავთა უმოქმედობის მიზეზები. მოუწოდებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ პირველ რიგში შეისწავლოს ბატონ თამას გუგოშვილის ქმედება, რა სახის სამართალ დარღვევას წარმოადგენდა, მისცეს მას სწორი სამართლებრივი შეფასება და დარღვევის დადასტურების შემთხვევაში, მე ვფიქრობ, რთული დასადასტურებელი აქ არაფერი არ არის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიდეო კადრებით ჩანს, როგორ მოქმედებდა ბატონ თამაზი. მისცეს დადასტურების შემთხვევაში ნებისმიერი პირი, ვინც არ უნდა იყოს ის გათვალისწინებულ პასუხისგებაში და მეორეს მხრივ მოუწოდებთ ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს შეისწავლოს, რითი იყო განპირობებული პოლიციელთა უმოქმედება ამ კონკრეტულ შემთხვევაში და რატო არ გააკეთა პოლიციამ აბსოლუტურად არაფერი, როცა მათ თვალწინ ადამიანი აყენებდა სიტყვიერ და შეურაცხყოფას სხვა ადამიანებს. ნათლა ჩანს, როგორ აყენებს ფიზიკურ შეურაცხყოფას ერთ-ერთ ადამიანს, მათ შორის დაკავებულ პირს, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე თამას გუგოშვილი და შემდეგ ფიზიკურ შეურაცხყოფას მაყენს სიტყვიერ და შემდეგ უკვე ფიზიკურ შეურაცხყოფას მაყენებს მე. ეს ყველაფერი კადრებშიც ჩანს და დასტურდება, რომ ნამდვილად პოლიციის თვალწინ მოხდა და პოლიციას ამაზე რეაგირება არ მოუხდენია. ინციდენტი ყვარელში 25 აპრილს მოხდა. პოლიციამ ყვარლის მუნიციპალიტეტის გამგებელი დავით ქეხვიშვილი დააკავა. ქეხვიშვილთან ერთად სამართალდამცავებმა კიდევ 17 პირი დააკავეს.